მე ვარ ჯაბა კოჭლამაძაშვილი, ვსწავლობ თბილისის ეკონომიკურ ურთიერთობათა სახელმწიფო უნივერსიტეტში და ძალიან მაგრა მინდა რომ ამ პროექტში გავიმარჯვო, უბრალოდ ტელევიზორში გამოჩენის გულისთვის არ შემოვედი აქ და რეალურად ვაფასებ ჩემს შესაძლებლობებს და აი ვიცი რომ შემიძლია გავიმარჯვო. მე ვარ ქეთი არნანია, 18 წლის, მესამე ჯერ გავიჭედე უკვე ლიფტში და მიხარია და უფრო მეტად მინდა რომ ეხა მოვიგო ისევე როგორც ჩემს ყველა კონკურენტს უნდა რომ მოიგოს. ეხა ეს არის შოუ და ერთი სერია გადის 10-15 წუთი დაახლოებით და ჩემი აზრით ეხა ვან გოგზე და რემბრანდტზე სალაპარაკოდ აქ არ უნდა გვეცალოს, იმიტომ რომ თუ ადამიანს ეგ აინტერესებს, წიგნს წაიკითხავს ან გადართავს დისკავერზე მაგალითად და იქ მოისმენს ამაზე. აქ 10 წუთი ხარ, 15 წუთი ხარ და უნდა შოუ აჩვენო მაყურებელს და რო გადართავს მაესტროზე, აღარ უნდა მოუნდეს ის სურვილი არ უნდა გაუჩნდეს, რომ სხვა არხზე გადართოს და იხალისოს და მოეწონოს ჩვენი ყურება. მეოთხე ტურში გადასვლის შანსი, ვფიქრობ, რომ გვაქვს თანაბრად. უფრო ძალიან არ დავკონკრეტდები, ანუ არ დავწვრილმანდები ჯაბას უფრო თუ მე უფრო, გვაქვს თანაბარი შანსები. რა თქმა უნდა, მაქვს შანსები, ეს ისეთი შოუა, რომ აი ესე რომ ვთქვათ, ბრჭყალებში იავნი რაღაც აი გამარჯვებული თავიდან არ ჩანს. 50-50-ზე რა თქმა უნდა. აი მე ქალბატონო რა მშვენიერი თმები გაქვთ. გოგონი ერთი მეშვიდეს მიაჭირე რა. მივდივარ იქ ჩემთან. მეშვიდეს მიაჭირე მეთქი. გავიჭედეთ. ვაიმე. <laughs> რას წარმოვიდგენდი რომ ორი გოგო ლიფტში გავიჭედებოდი? თქვენ მშვენიერ სავარცხელი ხომ არა გაქვს? ვაიმე, სავარცხელი როგორ შეიძლება რომ მიაკაროთ ასეთ მშვენიერ თმას, არ შეიძლება. შენსავით გაბორძგნული კი არ ვიქნები. ვაიმე. თქვენი მშურს. რა ქვია ქალიშვილო? ქეთი. ჯაბა. ჯაბა. ხო, ჯაბას მეძახიან ხო? ჯაბას გეძახიან? ხო. აი, რა დამთხვევა ამაც ჯაბას მეძახიან. როგორ ხარ? კარგად ვარ. დღეს დიდ წარმოიდგენდი, რომ გოგოსთან გაიჭედებოდი ლიფტში? არა. არა, ხო, რას წარმოიდგენდი? ვაიმე, არ შემიძლია. რა არ შეგიძლია? უკაცრავად და ეგ პარიკია თუ ბუნებრივი თმებია? აუ, პარიკი შენ გადექვს რა თუ შეიძლება რა. აბა მომქაჩე და მე შენ მომქაჩო. გაიწიე. მუსით მაქვს დაყენებული თმები. თქვენი პარიკმახერი ვინ არის? ჩემი პარიკმახერი? ხო. იმას არ იცნობ? ჩორნა, ტალახა და მაზუთა. მაგათთან დავდივარ. ვაი, და შენ ისა ხარ? მე შენ მე ის არ ვარ, მე იმათთან დავდივარ. არა, ვიცი შენ ვინც ხარ. ხო. ვაიმე, მე შენ ტელევიზორში გნახე. იცი? შენ ვაკაჭი ხარ, ხო გამომიცადე? ვაკაჭი ისა ვარ. ისა ხარ, ხო გითხარი რომ ისა ხარ მეთქი. ის როგორ ვარ, მე უფრო მაგარი მკერდი მაქვს. მერე შენც ისა ხარ მერე. არაფერიც. ხარ. არაფერიც. არაფერიც და იყავი მე კარგი ხარ გეუბნები და შენ ისა ცუდი გგონია კაცო. მე გაიცე განზე. უფრო კარგი ვარ. განზე გადექი. ჩემნაირი ლამაზი მაინც ვერ გახდები. აბა, შენნაირი ლამაზი არც მინდა რომ ვიყო. 100 წელი, რომც გინდოდეს. ერთ წამის დადექი. რა? შენერი კუდიანი კი არა ვარ. არა, პროსტა რა, შევადარე რა, ვის უფრო მაგარი აქვს რა. უსირცხვილო ხარ. ხო, ეხა შენნაირი მკერდი არა მაქვს, რატო? მათხოვე. გათხოვო? ხო. იცი რა, ჩინელები უფრო კარგს ყიდიან. არა, შენ რა ხელოვნური მკერდი გაქვს? არა, უკეთეს ყიდიან და შეგიძლია იქ მიხვიდე. არა, მე ჩემს ვერ გათხოვებ. ორიგინალი მკერდი მინდა. მაშინ არ იზრობ ხოლმე ძილის წინ? ეს არის აუ, ქალბატონო რა. თქვენ მე შეურაცხყოფას მაყენებთ და გირჩევნიათ არ დადგეთ, თორე პატრულს დავურეკავ. რატო, რას გიშვებით? დავურეკავ პატრულს. რას გიშვებით ისეც? ნუ მეხებით. 100 წელი რა, ედღა მაკლია გოგო ერთს შევეხო. ჩემი ხელები მარტო არ ვიტყვი. ისა რამე ის ხო არა გაქვთ? ისა რაღაცა პომადა, თვალების ფანქარი. კაუჩუკის ბურთი ვიდო ჩანთაზე. ხო იცი ეხა შენ რაც არის კაუჩუკის ბურთი? ო, კაუჩუკი, რეზინა, ეგეთი რაღაცები ვიცი რაცა. რა. მართლა? ქალბატონო, რამდენი წელიც ბრძანდებით მითხარით, რომ ლიფტით მარტო მგზავრობთ? ე, შვილო, შენ ხელა რო ვიყავი? ვაიმე. ბუჩქებში რო დავარდებოდი და კაბას რო ვიხევდი ხოლმე, ერთ 100 თუმანს ვპოულობდი. ო, მიხვდი? გადაიხედე აბა სადმე ბუჩქები არ იყოს. შენ რამდენს პოულობ ხოლმე ბუჩქებში რო ეცემი და კაბას რო იხევ ხოლმე? შენ თქვი კაცო, შენ. შენ არ შვები ეგრე? არა. რატო? გაწი ხელი. მომიარე. შენ ისა. მოგიარო? შენ ისე მოგივიდა რაღაცა ისა. კაცი რო ლიანდაგზე ზის და მეორე რომ მივა და ჩაიწიე დამაჯინეო ეუბნება. ოფ, გამატარე. ისა მართლა რა რაღაცა ვერ მოვასწარი, გაიგე, სახლში ავდიოდი ეხლა და მოწესრიგება ვერ მოვასწარი და რამე ის ხო არა გაქვს. აუ, მოდი იცი რა, მაინც ლიფტში ვართ გაჭედილები და ვითამაშოთ რა, მე ვიქნები პარიკმახერი და შენ უფრო მოდიხარ და აუ, ეგღა შენ თმებს გამიფუჭებ რაღაცა. თმებს არ შევეხებ, უბრალოდ გაგალამაზებ. აბა პარიკმახერი რისი პარიკმახერი ხარ? ფეხი მაქვს გასაპარსი, მაგას გამპარსავ? არა, ნუ უბრალოდ რა ესე შეგისწორებ რა ცოტა ესე და არა, მაკიაჟი მიჩემია. მაკიაჟი, მიდი. მიდი მაკიაჟი. ვიზაჟისტი ვიქნები. მიდი ვიზაჟისტო ქალო. ხო, მოკლედ ესე იგი. მოკლედ რა ვითამაშოთ, მაინც რა გზა გვაქვს, ხო? ხო, მოკლედ მე ჯერ უნდა დამიკაკუნო. დადამ. უკაცრავად, ქეთი მინდოდა. ქეთი ვარ. ეს არის ჩემი საყვარელი პიროვნება. და აქ ამ ადამიანის ცქერას მირჩევნია ამას ვუცქირო. და ამას დაველაპარაკები, როცა ამასთან ესე იგი, ეს გირჩევნია ჩემ თავს? არ უნდა მერჩივნოს? არ უნდა გავუშვი ხელი! ვაიმე რა ხელაზე კონკურენტებს ვერ ვიტან! არ გახიო რა გეხვეწები, არ გამიხიო ეგ! არა, ამას ვერ გავხევ. ამას დავხევ. მომეცი! რა გინდა? რა ვერ გავიგე რა გინდა? რა გინდა? მომეცი კაცო. ვაკვირდები რა, მომეწონა. კლიენტი რო აუ რა სასისხალი ხარ ე? კაცი რა გინდა? ე. მოკლედ, ეს არის რასმუსის დაზიანებული ფოტო და აი ამ საზიზღარმა ამან ამ მკვლელმა ბოროტმოქმედმა შემღალა რასმუსის სურათი და ამის გამო მე მას ვუჩივლებ და ციხე ელოდება აუცილებლად. ამას მივაღწევ, იმიტომ რომ ისე არის განადგურებული, რომ ამის აღდგენა ფაქტიურად შეუძლებელია. რა ვიცი, მე არ შემიძლია. ველოდები. გიჩივლებ. ველოდები შენ საჩივარს. უზენაესში გიჩივლებ. ვაიმე ფეხი. უზენაესში. ფეხი რომ მომტეხე, მაგიტომაც გიჩივლებ. უზენაესში ბლატები მაქვს. კი, როგორ არა. ერთი მოსამართლე მყავს დაკერილი. ვაიმე. აუ, ეხა იცი რაც გიზამ გეხვეწები არ გამიტეხო რა არის? ეს გამიხე. ვინ არის ეს კაცო რა არის? ვერ გე ჩემი განადგურება უნდა. თუ ციხეში გინდა მართლა ჩაჯდომა. ეხა რა უნდა გითხრა? გაბერე რა და ცოტა ხანი მოკეტე, კაი? დაკავდი, პირი დააკავა. აა! უსინისო. აი ეგრე ქალების შეურაცხყოფის გულისხმის არ იცი? რომ ეგეთი რაღაცები მოგივა? წამი ქალო! ხო, ქალო. მერე მეც ხო შენი სქესის წარმომადგენელი ვარ და რატო მირტყამ? მადლობა თქვი რომ მუშტი არ დაგარტყი და ხელუკუმა პადლეცი მოგვხვდა მარტო. შენ ეხა ქალური ჩხუბი თუ გინდა დაგაწიწკნი მაგ თმებს, გაგი ერთი ღერი არ შეგრჩება, წამწამები, წარბებიც არ შეგრჩება. აი ამაზეც გაგატიტლებ. მე სხვაგანაც გაგატიტლებ. არ მომიდი. მიწვევ? ბრძოლის ველზე. მიწვევ? ბრძოლის ველზე. მოდი. რატომ დაიბენი? არ დავიბენი უბრალოდ შენ მე მაკომპლექსებ, გაიგე? ბისექსუალი ხარ? არა კაც, საიდან მოიტანე? რა ვიცი, შენი მკერდი მომწონსო და. მე საპირისპირო მე საერთოდ არც შემიხედია შენი მკერდისთვის ჯერჯერობით. კი, როგორ არა და რო ლაპარაკობდი ისიც კარგად მახსოვს და გაიწიე აქედან. უბრალოდ ის რა ქვია, ვივარაუდი რომ გექნებოდა. იცი რა არის, უბრალოდ ჩათვალე რომ კომპლიმენტი გითხარი და კმაყოფილი უნდა იყო და არა დაბდღვერილი. და საერთოდ რა, შეცვალე რა თემა, რად მოძველებულ რაღაცეებზე ვლაპარაკობ, რაღაცეებზე. რაღაცეებზე. წადი გოგო, 4.5-ზე ლიტერატურის ლექციებზე ადი და რო შემოვიდა, ვის ეტყობოდა რომ ლიტერატურის გაკვეთილები სჭირდებოდა, კარგად ხედავდი, მაგრამ ეხლა მართლა ქალი კი არა ვარ. რო ყოფილიყავი ნაგლი, ეხლა სად იჯდებოდი, იცი? ფოიეში. ის გაქვს. აუ, კაი რა, შენ ეხლა დაიგრუზ. აუ, კაი რა, რა არის, ვერ გავიკე. მე არ მინდა ასეთ ადამიანთან ყოფნა ლიფტში. დაიხურა ეგ პარიკი და მიდი ეხლა რა არის? აღარ მინდა. აღარ, არა, всё, შენ უკვე მოეშვი. გეკაიფებოდი. რა, მერე ვიცი, მერე მე უნდა მომეხსნა ისედაც. ხო, მაგრამ შენ ეხლა სხვა ვითარებაში მოიხსენი. ო. ე. რამე საჭმელი გაქვს? არა. მაშინ შენ შეგჭამ. არ ბიჭო, მე მწარე სისხლი მაქვს. ჰა. ვაიმე ორი ორსული ქალი. ბავში, ოიმე! მშობიარობას გადაყვა. დაწექი გოგო, დაწექი ღრმად ისუქნე. დაწექი ღრმად ისუნთქი. დაწექი, დაწექი ღრმად ისუნთქე. მიშვა. ესე აი. არის გაგიფუჭე. გაიწე, გეხვეწები, გადი. ღრმად ისუნთქე. გადი! ბავში! გადი! ბავში! ჩემსას მოგცემ. აჰა, ჩემსას მოგცემ. აჰა. გაიწე, გეხვეწებ. აუ, გადი მეთქი. გოგო, ცუდად ხარ. გაუბრები, გადი! ღრმად ისუნთქე. ბიჭო, გაწიებ ახლა. გაი ფუფ, შენაირი ქაჯთან რო გავიჭოდებოდი, რომ ცოტა უნდა დავჯდებოდი სახლში. ეხლა სად მიდიოდი? რა შენი საქმეა სად მივდიოდი? სად მივდიოდი და საქორწილო კაბა უნდა შემერჩია. წიკები გჭირს მაგ თმებზე? ხო, იმიტომ რომ ვერ დავიყენე. ა. აუ, მაგ თმებს ვერ დაიყენებ ვერასდროს. ჯაკო! რა გინდა მაგ? რა გინდა შენ რა გინდა ჩემ ჩემში რა გინდა? ფული 150 თეთრი გზის ფული გავაკეთე. დაჟე 55 კევის ფული. ყველაფერი ვეღარ. ე, მე ბანდიტი შემოვიდა კაცო, აქ წაიყვანეთ. სადაც გინდა დამიმტკიცე, ფული მოგპარე. ვიდეო მასალა მანახე თუ შეიძლება. ვიდეო მასალა გავიდეს აქედან. მოგეწონა? ჯერ შენი მოიძრე და არ მინდა. დაეტოვე, არა ისე დაიტოვე. ჩაგიკუჭა. პამპერსით დამყავს საწყარი. არა კაცე. ნახე, ნახე, აი. სად ვაკოცებ ამ გდასაბანს ამას? ა და აკოცე. ტუჩებში ბიჭო. აა, წეღან შევჭამე ტუჩები, აღარა არ მოვა ჭამე.